Компания დექსუსის მმართველი პარტნიორი ირაკლი კილაურიძე საქართველოს მთავარ პროკურორ არჩილ კბილაშვილს ღია წერილით მიმართავს. წერილში კილაურიძე კბილაშვილს კომპანიების დექსუსისა და ცენტრპოინტის საქმეზე მიმდინარე გამოძიების პროცესში საერთაშორისო აღიარებული აუდიტორული კომპანიების ჩართვას სთხოვს და აღნიშნავს, რომ ეს გარანტი იქნება სწორი ფინანსური ანალიზისა, რის გარეშეც გაჭირდება საქმეზე ჭეშმარიტების დადგენა. აღნიშნული თხოვნა არ უნდა იქნეს გაგებული ისე, რომ თითქოს ჩვენ უნდობლობას ვუცხადებთ გამოძიებას და ეჭვქვეშ ვაყენებთ კომპეტენციას, პირიქით ვადასტურებთ, რომ არავითარი საფუძველი არ გვაქვს გამოძიების მიმართ ნდობის ან კომპეტენციის კუთხით ეჭვის შეტანისთვის. ფიქრობთ, რომ იმ საშუალებებით, რომელთა გამოყენებაც ამ წერილით გთხოვთ, მოხდება გამოძიების სწორი მიმართულების წარმართვა, ნათქვამი არჩილ კბილაშვილისადმი გაგზავნილ ღია წერილში.